გამარჯობათ, ესენია ჩვენი გიდები, ელენე უძილაური. გილოცავთ, გილოცავთ და მოკლედ ეს ყვავილები და პატარა ტკბილეული და ის მოგიტანეთ. მეთმა გოგოები არიან? კი, კი. აა. ესეც მომავალი დედები. მომავალი დედები, ხო. ქალბატონი ანა ბარბაქაძე. საიდანა ხართ? მე შრომიდან. შრომიდან. კი. ძალიან კარგი. თქვენ? თელვიდან. თელვიდან. აჰა. მოკლედ თელვასა და შრომაში გოგოები გვყავს. ღმერთმა გაგიზარდოთ და ღმერთმა კარგი განათლება და მთავარია ჯანმრთელად გყავდეთ. დიდი მადლობა, გაიხარეთ. ხო, ყველაფერი კარგად არის? კი, კი. ძალიან კარგი. ყოფილიყვნენ ყოველთვის, უფლის წყალობა არ მოკლებოდეს და ყოველივე საუკეთესოს ვუსურვებ, რაც კი არსებობს. ეს მეორე შვილია? კი, მეორე არის. კი, ეს პირველი ბავშვია ჩემი. ძალიან ბედნიერი ვარ, ძალიან დიდი სიხარულია რომ დავინახე, ასევე ვუსურვებ ყველა ქალს, რომ ბედნიერი დედა იყოს და ვულოცავ ყველას დამდღევანდელ დღეს. გახარებული და ბედნიერი დედები ყოფილიყვნენ ყოველთვის. ლაგოდეხის არქიმედის კლინიკაში დაიბადა ორი ახალშობილი დედის დღეს. ორივე გოგონა არის, ორივე არის ჯანმრთელი, ერთი დაიბადა ფიზიოლოგიური მშობიარობით, მეორე საკეისრო კვეთის გზით. ჟანა არზუმანოვი, ახალშობილი, წონით 3 კილო და 100, ანა ბარბაქაძე. წონა არის ახალშობილის 2 კილო და 500. ყველა დედას მე მინდა მიულოცო დედის დღე, ჯანმრთელობა, ბედნიერება, მრავალშვილიანობა ვუსურვო და სიკეთე და სიხარული ყველა დედას. დღეს დედების დღეა და მინდა ყველა დედას მიულოცო დღევანდელი დღე. ვიყავით სამშობიაროში, სადაც ორი მშობიარეს მიულოცეთ. ორივე დედიკო გახდა დღეს და ყავთ ორივეს შვილები, გოგონები და მინდა უსურვო ყველას ჯანმრთელობა, ბედნიერება, სიხარული და რაც შეიძლება ბევრი სიყვარული თავიანთი შვილების მხრიდან, თავიანთი მშობლების მხრიდან, მეუღლეების მხრიდან და ყველას მინდა რომ უუროგლო ზეცა და კაი მომავალი უსურვო. ყველა დედას ულოცავ და მრავალ დედის დღეს დასწრებოდნენ ბედნიერად და ჯანმრთელად.